დასუფთავების მასშტაბურ აქციას დღეს ახალციხეში შეუერთდა. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ გელან ოზაძემ, კულტურის სამსახურის თანამშრომლებმა, სკოლის მოსწავლეებმა და ადგილობრივმა მოსახლეობამ სოფელი კლდის ტერიტორია დაასუფთავეს. ამის პარალელურად აქციები მიმდინარეობს რეგიონის სხვა მუნიციპალიტეტებში. ღონისძიებას შეუერთდნენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებიც. მათ უმაღლესი სასწავლო დაწესებულების პირველი და მეორე კორპუსის მიმდებარე ტერიტორია დაასუფთავეს. პროექტი საქართველოში 2011 წლიდან შვედეთის საერთაშორისო სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერითა და დავასუფთავოთ მსოფლიოს ფარგლებში ხორციელდება, რომელიც ყოველ წელს სექტემბრის თვეში ტარდება და მსოფლიოს 135 ქვეყანას მოიცავს. პროექტის დავასუფთავოთ საქართველოს განმახორციელებელმა ჯგუფებმა პირველი მარტიდან კონკურსი „სუფთა რეგიონი“ გამოაცხადა, რომლის მიზანია გამოავლინოს ყველაზე დასუფთავებული რეგიონი. კონკურსის შედეგების შეჯამება 21 სექტემბერს მოხდება. მთელი ქვეყნის მასშტაბით დასუფთავების აქცია 19 სექტემბერს დაიწყო და 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. გამოვთქვით სურვილი, რომ ჩვენც მიგვეღო ამაში მონაწილეობა და დიდი სიამოვნებით შევერთით ამ აქციას და მოუწოდებ ასევე ჩემს თანატოლებსაც და ასევე სხვებსაც, რომ ჩაერთონ ამ აქციაში და დაასუფთავონ საქართველოს. ეს აქცია, როგორც მოგეხსენებათ, ტარდება მსოფლიოს მასშტაბით. ამ აქციაში იღებს მონაწილეობა და დაასუფთავოთ მსოფლიო. არის ასეთი აქცია და ამას შევერთა საქართველოს. მოგეხსენებათ და დაასუფთავოთ საქართველოს პროგრამით. დღეს ხორციელდება ეს აქცია. ეს აქცია მიმდინარეობს მთელი რაიონის მასშტაბით, ყველა სოფელში. ამაში ჩართული არიან როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე საჯარო სკოლები. ჩვენი უნივერსიტეტი შეუერთდა საერთაშორისო დასუფთავების აქციას თვითმართო სტუდენტური თვითმართველობასთან ერთად დავასუფთავეს უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორია. საკმაოდ მნიშვნელოვანი აქცია ჯამთელი მომავლისთვის და სუფთა გარემოსთვის. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის მსოფლიო აქცია, დავასუფთავოთ ჩვენი შემოგარენი და გამომდინარე აქედან ჩვენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი უერთდებით ამ აქციას ადმინისტრაციის წარმომადგენლები, სტუდენტები და კარგი იქნება თუ ხშირად ჩატარდება ასეთი ღონისძიებები და ვიზრუნებთ იმაზე, რომ გარემო იყოს სასიამოვნო და სუფთა.